ხელმძღვანელობა ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმს ხელს აწერენ საქართველოს მხრიდან ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი თავბადონ ინარქიას კურნავა გარაციენმიერ. ხელმძღვანელობა ელექტრომობილების საწარმოსათვის მიწის გადაცემის კურორტზე. Jo wurde ja Zeit hatte. Jo Chang'an Tiche Buse Jingli. ამ ორიოდეთვის წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბატონმა მამუკა ბახტაძემ დაანონსა, რომ საქართველოში დაიწყება რეგიონში პირველი ელექტრომობილების ქარხნის მშენებლობა. დღეს ჩვენ ვასრულებთ ამ დანაპირებს, ხელი მოვაწერეთ რამოდენიმე ხელშეკრულებაზე აი-გრუპთან და მათ პარტნიორებთან, ჩანგანთან, ვინც განახორციელებს უახლოესი თვეების განმავლობაში ქუთაისში ელექტრომობილების ქარხნის მშენებლობას, რაც მართლაც რეგიონში პირველი პრეცედენტი იქნება და ეს იქნება ძალიან მაღალტექნოლოგიური წარმოება. საქართველო განამტკიცებს თავის პოზიციებს და გახდება მაღალტექნოლოგიური პროდუქციის ექსპორტიორი ევროპაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი გადაწყვეტილებით ეს ქარხანა აშენდება სწორედ ქუთაისში, რომელიც მდიდარი არის თავისი მანქანათმშენებლობის ტრადიციებით და ჩვენ ეს ტრადიცია მანდ უნდა ავაღორძინოთ და ამისთვის სახელმწიფო გადასცემს შესაბამის მიწას და მხარს დაუჭერს ამ ქარხნის მშენებლობას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და დიდი მადლობა ჩვენს პარტნიორებს აი-გრუპს და ჩანგანს იმისთვის, რომ ის მათ წვლილი შეაქვთ წვანე ეკონომიკის მშენებლობაში. წვანე ეკონომიკის განვითარება არის ჩვენი გაცხადებული პოლიტიკური პრიორიტეტი და ჩანგანი არის ერთ-ერთი ლიდერი, ოთხეულში შედის ჩინეთის მასშტაბით ასეთი ტიპის ელექტრომობილების წარმოებაში, 20-ზე მეტი სხვადასხვა მოდელის ელექტრომობილს აწარმოებს. მადლობა მინდა გადაუხადო მათ, რათა მან აირჩია წარმოებისთვის სწორედ საქართველო, თუმცა რეგიონში სხვა ოფციებიც არსებობდა, მაგრამ სწორედ საქართველო არის ყველაზე მიმზიდველი მათთვის, რომ ეს ქარხანა აქ აშენდეს. დიდი მადლობა აი-გრუპს, რომ გვეხმარება მწვანე ეკონომიკის მშენებლობაში და ძალიან მალე მოგილოცავთ სულ ყველას ჩვენ ქალაქის ქუჩებში, ქალაქებში გამოჩნდება ახალი ლამაზი დახვეწილი ქართული წარმოების ელექტრომობილი. პირველი და ყველაზე უმნიშვნელოვანესი ხელშეკრულება, რაც მოხდა, არის, რაც შედგა, არის ტექნოლოგიური ლიცენზიის შეთანხმება. ანუ ჩანგანმა მოგცა ჩვენ იმის უფლება, რომ ვაწარმოოთ, გამოვიყენოთ მათი პატენტები, მათი ლიცენზიები და ვაწარმოოთ ქართული ელექტრომობილები საქართველოში.